Katamazi, შემოქმედების მოყვარულებს ახალი წლის ღამეს, მომღერლის მოსმენა სრულად ახალ ამპლუაში შეეძლებათ. Nino Katamazisa და Birmingham-ის gospel-ის გუნდის თანამშრომლობის იდეა ნიუ-იორკში გაჩნდა. Პროექტი 31 დეკემბრის ღამეს განხორციელდება და მის ფარგლებში მომღერალი gospel გუნდთან ერთად რამდენიმე კომპოზიციას შეასრულებს. Didi khani amaze saubrobdit tu ragatsa notebs usludit ertmanets tu videoebs dges shevegribet da nakhets tu ki rogor ukhteba ertmanets chveni ragatsa gulis hangebi da fikropro zalyan saintereso da zalyan tpilia sasiamnoa is rom ragats martla gansakutrobulot kinda shvekhtet amokhaltsas esgan beuri beuri zala suruli da siqvarli chavdet New Year's, we're doing this. არაჩვეულებრივი კოლაბორაცია შედგა ჩვენსა და ნინო ქათამაძეს შორის. ძალიან მოხარულები ვართ საქართველოსი ყოფნით, ნინოსთან სიმღერით. წარმოუდგენლად სასიხარულო იყო ამ თანამშრომლობის შემოთავაზება და ბედნიერები ვართ, რომ პროექტი განხორციელდა. ნინოს შემოქმედება არის ასევე ძალიან ტემპერამენტული, როგორც gospel-ი. არ ვიცი შემთხვევით მსმენელი როგორ მიიღებს, ალბათ მათაც უნდა მოეწონოს წესით, მაგრამ ნინოს კონცერტზე მოვა ნინოს მსმენელი, რომელსაც მოწონს ნინოს მუსიკა და როგორც უკვე აღნიშნა, ეს მუსიკა ძალიან დგას თავისი კულტურელობით, ღიაობით, გავს ერთმანეთს. Ასე ნინო ქათამაძე ბირმინგემის gospel-ი, ამერიკული ჯაზ ტრიო, პაპუნა შარიქაძე, მაქს გერლი და ტაისონ ჯექსონი ახალი წლის ღამეს თქვენთვის წარმოადგენენ არაჩვეულებრივ მუსიკალურ ნომერს.